ავტომობილის მძღოლებისთვის დედაქალაქში პარკირება უკვე წლებია გამოწვევა. არსა და არასდროს არ არის საკმარისი პარკირების ადგილი. ეს ლოგიკურია. ქალაქში 2020 წლის მონაცემებით საერთო ჯამში 30,000-მდე საპარკინგი ადგილია, რომლისთვისაც ყოველდღიურად 100,000-ობით ავტომობილის მძღოლი იბრძვის. ბრძოლას თავისი საფასური აქვს, რომელიც თბილისის ქუჩების მიხედვით განსხვავებულია. თბილისში უკვე წელიწადზე მეტია ზონალურ საათობრივი პარკირების სისტემა მოქმედებს. სისტემა კონკრეტულ ქუჩებზე ვრცელდება, თუმცა გარდა ამისა, იქ სადაც ზონალურ საათობრივი პარკირების სისტემა არ მოქმედებს, მძღოლს წლიურად 50 ლარის გადახდა უწევს. სულ ცოტა ხნის წინ თბილისის მერიამ პარკირების ახალი პაკეტების შესთავაზა საზოგადოებას, რამაც თბილისელებში თავდაპირველად გაუგებრობა, შემდეგ კი კრიტიკა გამოიწვია. დედაქალაქის მთავრობამ ბიზნეს სექტორის შეთავაზების საფუძველზე პარკირების მომსახურების ახალი პაკეტები მოამზადა. ახალი ტარიფების მიხედვით წლიურად ქალაქში ავტომობილის ულიმიტოდ გაჩერება 800 ლარი ეღირება. 6 თვე 500 ლარი, 1 თვე 300 ლარი, 1 კვირა 100 ლარი და 1 დღე 20 ლარი. გაუგებრობა, რომელიც მერის ახალ ინიციატივას მოჰყვა, დღეს ქალაქის მერის მხრიდანაც აიხსნა. ზონალურ საათობრივ პარკირებაზე 1 ლარი, რომელიც არის საათის ღირებულება, როდესაც ავტომობილს გააჩერებ, ეს რა თქმა უნდა რჩება და გარდა ამისა შემოგვაქვს სააბონიმენტო პაკეტები, რომელიც უნდა იყიდის ადამიანი, უნდა არ იყიდის. თუ ადამიანი დათვლის, ხო, დღის განმავლობაში და წლის ჭრილში ადამიანს, რომელიც ყოველდღიურად საკუთარი ავტომობილით მიდის სამსახურში და ავტომობილს აჩერებს, ზონალურ საათობრივ პარკირებას იყენებს, და რო დავთვალოთ რამდენი უჯდება დღის განმავლობაში, რომელიც დილის 9 საათიდან საღამოს 7 საათამდე სამსახურში არის წლის განმავლობაში, რა თქმა უნდა, ეს პაკეტები ბიზნეს სექტორისთვის მისაღებია და ვისაც სურვილი აქვს, იყიდის, გამოიყენებს, ვისაც არ აქვს სურვილი, რა თქმა უნდა, არანაირი ძალდატანება არ არის. თბილისის მერის განმარტებით პარკირების გადასახადის სისტემაში არაფერი იცვლება. მისი თქმით, დღეს ქალაქში არსებული ტარიფები ნარჩუნდება. მძღოლები კონკრეტულ ქუჩებზე ისევ გადაიხდიან ზონალურ საათობრივი პარკირების საფასურს და იქ, სადაც ეს სისტემა არ იმოქმედებს, მათ წლიური 50 ლარიანი პარკირების ვაუჩერის შეძენა მოუწევთ. სიახლე კი, რომელიც ქალაქის მთავრობამ დაანონსა, მერის შეთავაზებაა ბიზნესისთვის, იმ ბიზნესისთვის, რომელთა ოფისებიც ისეთ ქუჩაზეა განლაგებული, სადაც ზონალურ საათობრივი სისტემა მოქმედებს. ცვლილებები არ არის ტარიფებში, ზონალურ საათობრივი პარკირება ისევ 1 ლარია, წლიური სააბონენტო არის 50 ლარი. ჩვენ სიახლის სახით შევთავაზეთ ბიზნეს სექტორს, იყო მათი მხრიდან ესეთი მოსაზრება, რომ თუ მაგალითად კომპანია გადაიხდიდა სატრანსპორტო საშუალებაზე 800 ლარს წლის განმავლობაში, რომ საათობრივი საფასური მისთვის ყოფილიყო უკვე მთელი წელი უფასო. დამატებითი ოფციის სახით არის შემოტანილი წლიური 6 თვიანი, 1 თვიანი და 1 კვირიანი, უბრალოდ 1 დღიანი აბონიმენტები, რომელიც შეუძლია შეიძინონ ორგანიზაციებმა და ბიზნეს სექტორმა, ისიც იმ შემთხვევაში, თუ აქვთ ამისი სურვილი. კახა კალაძის მერობის პერიოდში არაერთხელ გაცხადებულა, რომ დედაქალაქში საზოგადოებრივი ტრანსპორტის პოზიციონირება უნდა მოხდეს. მათი პოლიტიკის ნაწილია ის, რომ დღეს პრიორიტეტი არა მსუბუქი ავტომობილი, არამედ მუნიციპალური ტრანსპორტი და ფეხით მოსიარული ადამიანები არიან. ამით გომას ემხრობა საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისთვის თავმჯდომარე ლალიაშვილიც, რომელიც ამბობს, რომ დედაქალაქში საპარკინგის სივრცეების რაოდენობრივი ზრდა ამ პოლიტიკის ნაწილი ვერ იქნება, რადგან დღეს არც ამის რესურსი არსებობს და ეს იმ მიზანსაც ეწინააღმდეგება, რის გამოც ბოლო წლებში სატრანსპორტო მიმართულებით შესაბამისი ნაბიჯები გადაიდგა. თუ მგზავრი იმაზე სწრაფად მივა საზოგადოებრივი ტრანსპორტის დანიშნულების ადგილამდე, ვიდრე ამას მანქანით შეძლებს, რასაკვირველია, პრიორიტეტული გახდება საზოგადოებრივი ტრანსპორტი. მეორეს მხრივ, ავტომობილების მფლობელებისთვის პარკირების ზონალური პარკირების შემოღება, რითაც პრაქტიკულად უფრო მეტი ტარიფის გადახდა გვიწევს. ვიცით, რომ ისედაც რთული არის პარკირების ადგილების მოძებნა, იმიტომ რომ ვეღარ იტევს ქალაქი ამდენ ადგილს და ფიზიკურად შეუძლებელია, და ასევე მუდმივი საცობები, საწვავის თუნდაც ფასის მატება, ეს ყველაფერი ერთად საბოლოო ჯამში რუდავიან გარიშოთ, რასაკვირველია, პრიორიტეტული იქნება საზოგადოებრივი ტრანსპორტი. ეს არის ეტაპი, მე ვხედავ ამას ეტაპებად. დღეს შეიძლება ეს სრული კომფორტი არ გვაქვს, მაგრამ მივდივარ დაქეთ. ზონალურ საათობრივი სისტემის დანერგვას კალაძის მთავრობა პერიოდულად დედაქალაქის მასშტაბით თითქმის ყველა ქუჩაზე გეგმავს, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ამ სისტემაზე თბილისის ყველა ქუჩა გადაეწყობა. ამისთვის იარსებებს 1 წლიანი 50 ლარიანი პარკირების აბონიმენტი. ეს ყველაფერი კი საბოლოო ჯამში წინაპირობაა კალაძის მთავრობის გაცხადებული პოლიტიკისა, რომელიც ადამიანების მსუბუქი ავტომობილებიდან საზოგადოებრივ ტრანსპორტზე გადასვლას გულისხმობს. ამ მიმართულებით არსებულ რიცხვებს თუ გადავხედავთ, თბილისის მერიის კომპანიამ, რომელიც დედაქალაქში პარკირების საკითხებს კურირებს, მხოლოდ 2020 წელს
პარკინგიდან 5,600,000 ლარის შემოსავალი მიიღო. ამ თანხის მიღება კი მან დედაქალაქის მასშტაბით არსებული 30,000 საპარკინგეს სივრციდან შეძლო.